თქვენ ყველაზე ხშირად საუბრობდით ამ თემაზე, რომ კონცერტებში წინა ხელისუფლების დროსაც და როგორც აღმოჩნდა ამ ხელისუფლების დროსაც არ ხართ. რა არის ამის მიზეზი? წელს რა გახდა ამის მიზეზი, რომ ეკა კვალიაშვილი არ მღერის? მაშინ იძახდით, რომ დაბლოკვას ჰქონდა ადგილი, ახლა რა მოხდა? გიორგი, მე პირდაპირ გეტყვით, რომ არ ვიცი რა არის ამის მიზეზი ნამდვილად. ეს იმათ უნდა კითხოთ, ვინც ამ კონცერტებს აწყობს. მე არ ვიცი და რო გითხრათ, სიმართლე საერთოდ აღარ მაინტერესებს ეს თემა, იცი? მე ვარ კონცერტში, არ ვარ კონცერტში, არ მაინტერესებს. აი, მე მინდა რომ ერთი სიტყვა ვთქვა ახალ რეპერტუართან დაკავშირებით, ხო შეიძლება, არა? ახალ რეპერტუართან დაკავშირებით, ნუკა ჰქონდა ესეთი მიწვევა ჩემ შვილს და გამოგზავნეს რაღაც ახალი სიმღერა. ოღონდ ეს სიმღერა არისო. ეხლა უბრალოდ არ მინდა რომ მისი ავტორი შევარცხვინო პირდაპირ ეთერში და ტელეფონში ჩავრთო ეს სიმღერა და მოვასმენო მაყურებელს. ეს იყო რაღაც ეს ჩურჩული საშინელება, როდესაც ამხელა მასშტაბის მომღერალია ნუკა, ხო? და შეულია ესეთი რაღაც. მე დაურეკე პირდაპირ ვინც გამოაგზავნა ეს სიმღერა, შემდეგ ველაპარაკე რუსიკო ბახტაძესაც და უთხარი, რომ ჩვენ ვართ გენეტიკური მუსიკოსები და მომღერლები, რატომ გვაკადრეთ ესეთი სიმღერა, რომ გამოგვიგზავნეთ? უბრალოდ რატო შეურაცხყავით მეთქი? აი ეს არის და ნუკა ამიტომ არ მიიღებს მონაწილეობას. ეს სიმღერა რაღაცა ღმერთმა ყველა დაიფაროს და პანაშვიდი ეს არანაირი სახალხო საზეიმო განწყობას არ ქმნის და რო ვკითხეთ ეს რა არის და რა უბედურებაა ეს რა სიმღერა და ეს რაღაცა ახალი კონცეფცია და რაღაცა ხდება და სულ რაღაცა ახალი კონცეფციები ხდება ამ ქვეყანაში და ნეტა რა კონცეფციები ხდება იმხიარულოს ხალხმა გეხვეწები რა. ნუკა შეესთავაზეს, მაგრამ სიმღერა არ მოეწონა. თქვენ კონკრეტულად თქვენ მიმართ ბოლო პერიოდში? არა, ჩემთვის არავის არაფერი. რატომ ხდება? საერთოდ არაფერი არ შემოუთავაზებია. არ ვიცი, კითხეთ მათ, ვინც კონცერტებს აწყობს. მე აზრზე არაბარ. აი, წარმოდგენა არა მაგდა, რო გითხრათ სიმართლე, გიორგი, მართლა არ მაინტერესებს. მე აქ ჩემი სურვილით ავძივარ, ეხა და ჩემი სურვილით არ ვლაპარაკობ. უბრალოდ ჩვენ ითხოვეთ რომ როგორც არის რა. იმიტომ რომ არ მაინტერესებს ეს თემა. აი, არანაირ სურვილი არ მქონდა რომ მე მოსულიყავი და ამ თემაზე მელაპარაკა, იმიტომ რომ არაფერი აბსოლუტურად აქ ჩვენთან არ იცვლება და მე პირადად ნაწყენი საერთოდ არა ვარ, აბსოლუტურად ღმერთმა დამიფაროს. უბრალოდ მომწყინდა უკვე ამ თემაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ რამდენი წელი შეიძლება ამ თემაზე ლაპარაკი, ხო და საუბარი. ეკა დღეს დაბლოკვები აღარ ხდება თქვენი აზრით. ეკა დავიშლები და არაფერი არ შეიძლება.